უკვე დღეიდან კორონავირუსის პანდემიით გამოწვეული შეზღუდვების მოხსნის მომდევნო ეტაპი შევიდა ძალაში და უკვე დღეიდან მოძრაობა საქალაქთაშორისო ტრანსპორტმა დაიწყო, თუმცა როგორ რამდენად მისაღები იყო ამ შეზღუდვის მოხსნა, ან რამდენად სწორი და მისაღებია ის რეგულაციები, რომლის მიხედვითაც მოძრაობს დღეს ტრანსპორტი, ამ და სხვა საინტერესო ოღონდ თემატურულ საკითხებზე ცხადია. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი ისაუბრებს, ჩვენი სტუმარი გახლავთ დღეს ჰაბჯორჯიას აღმასრულებელი დირექტორი ბატონი ვასაურუშაძე. მოგესალმებით ბატონო ვასო, ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენს ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით. ბატონო ვასო, ზოგადად თავიდან რომ დავიწყოთ, როგორ შეაფასებთ ტრანსპორტის შეზღუდვას, აი თუნდაც პიკის პერიოდში, თუნდაც ზოგადად აი ყველაზე კრიტიკულ პერიოდში, როცა პანდემია იყო ესეთ პიკურ სტადიაზე? დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მიმესალმებით თქვენს ორებელს. აუცილებელია ჩვენ უნდა აღვნიშნოთ, რომ ტრანსპორტი არის ქვეყნის ეკონომიკის მთავარი მამოძრავებელი ღერძი, შეიძლება ითქვას. და როცა ჩვენ ვსაუბრობთ საგანგებო მდგომარეობის შემოღებაზე, რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში ნიშნავს ტრანსპორტის გადაადგილების შეზღუდვას. თავდაპირველად, როცა შეზღუდვების გზით დაიწყო ღონისძიებების გატარება ხელისუფლებამ, მეტნაკლებად იყო ის თანმიმდევრული, იმიტომ რომ ის კი გამოცხადა საგანგებო მდგომარეობა, ქვეყანაში შეიზღუდა როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ასევე საქალაქთაშორისო, შიდა საქალაქო, სასოფლო და საქალაქო ტრანსპორტის გადაადგილება, რაც ლოგიკური იყო თავისთავად, იმიტომ თუ არის საგანგებო მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა შევზღუდოთ სატრანსპორტო საშუალებებით გადაადგილება. თუმცა განსხვავებული მიდგომა იყო რეგულაციების და შეზღუდვების მოხსნის ნაწილში. ხელისუფლებამ გამოაცხადა, რომ საგანგებო მდგომარეობა ქვეყანაში არის გაუქმებული, კერძო სექტორს მოუწოდა იმისკენ, რომ ეტაპობრივად აღდგენილიყო ეკონომიკური აქტივობა, დაწყებული იყო სხვადასხვა სავაჭრო თუ სამრეწველო ობიექტების ფუნქციონირება და ძალაში დატოვა გარკვეული პერიოდი, თითქმის ორი კვირა უკვე, საზოგადოებრივი ტრანსპორტის შეზღუდვა. ამ შემთხვევაში გარკვეული პერიოდი ეს იყო თბილისის შიდა საქალაქო ტრანსპორტი და დღემდე იყო საქალაქთაშორისო ტრანსპორტი, რაც თავიდან ბოლომდე იყო არათანმიმდევრული პოლიტიკა და ამან ძალიან ბევრ ადამიანს სერიოზული პრობლემა შეუქმნა, იმიტომ რომ ერთის რომ ხელისუფლება აძლევდა შესაძლებლობას კერძო სექტორს მათ აღედგინათ ეკონომიკური და სამრეწველო საქმიანობა და იმ ადამიანებს, რომლებიც ერთის რომ უშუალოდ არიან დასაქმებულები სხვადასხვა კომპანიაში, როგორც მომსახურე პერსონალი და ასევე ადამიანები, რომლებიც მოსარგებლეები არიან ამ სერვისებით, მათ არ ქონდათ გადაადგილების შესაძლებლობა, რის გამოც ჩვენ ფაქტიურად ერთი ორი კვირა დავკარგეთ ეკონომიკური, ესე ვთქვათ, განვითარების თვალსაზრისით და ძალიან ბევრ ადამიანს შეუქმნით ძალიან სერიოზული პრობლემა, რომლებსაც ქონდათ სურვილი, რომ ეს ორი კვირა თუნდაც ეფექტიანად გამოიყენებინათ თავიანთი საქმიანობა გაუნდერ, მაგრამ ფიზიკურად ისინი ვერ ახდენდნენ გადაადგილებას და ტრანსპორტირებას, რაც ძალიან ცუდია და ძალიან ცუდად აისახება, რა თქმა უნდა, ერთობლიობაში, ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე და რა თქმა უნდა, ეს არათანმიმდევრი პოლიტიკა არის საბოლოო ჯამში იმის შედეგი, რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები ქვეყნის ეკონომიკაში. კი ბატონო, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ოპტიმალური ვარიანტი იქნებოდა მაშინ, როცა საგანგებო მდგომარეობა მოიხსნა, მოხსნილიყო ტრანსპორტზე შეზღუდვებით. რაც შეეხება შეზღუდვა, პირდაპირ უნდა იყოს კავშირში საგანგებო მდგომარეობასთან. ანუ თუ ჩვენ ვამბობთ, რომ საგანგებო მდგომარეობა არის ქვეყანაში, ეს თავისთავად უნდა გულისხმობდეს იმას, რომ იზღუდება ტრანსპორტის გადაადგილება. და თუ მოიხსნა საგანგებო მდგომარეობა, ანუ შემცირდა რისკები პანდემიის, ესე ვთქვათ, გავრცელების და ასე ვთქვათ, სხვადასხვა საშიშროების, მაშინ თავისთავად უნდა დავუშვათ იმის შესაძლებლობა, რომ ადამიანებს ჰქონდათ თავისუფლად გადაადგილების უფლება. კი ბატონო. ბატონო ვასო, რა შეეხება უკვე დღევანდელ ვითარებას, მოგეხსენება დღეიდან უკვე მოხსნილი არის ეს შეზღუდვა, რაც ეხებოდა საქალაქთაშორისო ტრანსპორტს, თუმცა ძალაში შევიდა სხვადასხვა ტიპის რეგულაციები, რომელიც უნდა შეასრულონ მძღოლებმა და მათ ძალიან უჭირთ მაგალითად გაკონტროლება ერთ-ერთი მითითების და წესის, ეს არის პირბადეების ტარება მგზავრების მიერ, მაგალითად ფანჯრის კონდიცირებასთან დაკავშირებული საკითხები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი როგორ აფასებთ აი ამ ფორმით მოხსნილ შეზღუდვას ტრანსპორტთან მიმართებაში? დიახ, კიდევ ერთი პრობლემა რაც აქვს დღეს ხელისუფლებას, ეს არის ერთის ყოველ ზედაპირული დამოკიდებულება
როცა საუბარია რეგულაციებთან მიმართებაში და საუბარია სხვადასხვა სტანდარტებზე. ანუ ფაქტიურად ხელისუფლება იღებს საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ მოწოდებულ რეკომენდაციებს და მას პირდაპირ, ანუ ყოველგვარი გაანალიზებისა და ასე ვთქვათ გააზრების გარეშე ავცელებს საქართველოს შემთხვევაში. ანუ ჩვენთან არის განსხვავებული მდგომარეობა, არის განსხვავებული გამოწვევები და აუცილებელია, რომ ჩვენ ერთ-ერთში ვიღებთ რაღაც გარკვეულ რეკომენდაციებს, რომელიც რაღაც ქვეყნებში საკმაოდ წარმატებულად მუშაობს, უნდა გავითვალისწინოთ არსებული რეალობა, რომელიც გვაქვს საქართველოში. აქედან გამომდინარე, უფრო მეტი ყურადღება უნდა იყოს სახელმწიფო სკოლიდან და განსაკუთრებით ავტოსადგურებში, განსაკუთრებით ისეთ თავშეყრის ადგილებში, სადაც მნიშვნელოვანია მართლა რომ იყოს დაცული ის უსაფრთხოების სტანდარტები, რომ ნაკლები იყოს რისკი ვირუსის გავრცელების, თუნდაც სპეციალური წარმომადგენლები ჯანდაცვის სამინისტროსგან, რომელიც მისცემენ ადამიანებს კონკრეტულ რეკომენდაციებს, თუ მაგალითად ადამიანებს არ გააჩნიათ პირბადე ან სხვა დამცავი საშუალებები, ამით უზრუნველყოფენ ყოფენ, ასევე ძღოლებს ჩაუტარებენ გადამზადების რაღაცა თუნდაც მოკლე, თუნდაც ნახევარსაათიან კურსებს, რომ ელემენტარული სტანდარტები იყოს დაცული და არა ისე უბრალოდ აი ტელევიზიის მეშვეობით აცნობებენ, რომ ეს უნდა იყოს დაცული პირბადე და ასე შემდეგ. და რეალობაში კიდევ გვაქვს პრობლემა და ეს პრობლემა არა მარტო საქალაქო შორისო ტრანსპორტში არის, არ პრობლემა არის თბილისში და სხვა საზოგადოებრივ ტრანსპორტში, სადაც ადამიანები ერთის მხრივ არ არიან ინფორმირებულები, მეორის მხრივ ძღოლები და პასუხისგებელი ადამიანები არ არიან სათანადოდ მომზადებულები, რომ უზრუნველყონ ეს წესრიგი, და მესამე ტექნიკურად არ არიან აღჭურვილები, ანუ არ აქვთ პირბადე, არ აქვთ შესაბამისი სადეზინფექციო სითხეები და ასე შემდეგ. ან ხელისუფლება უფრო მეტი პასუხისგებლობა უნდა აიღოს ჩაერთოს პროცესებში და ამის შესაძლებლობა არსებობს თუნდაც ავტოსადგურების ინფრასტრუქტურის გამოყენებით და მეტი კომუნიკაცია ადამიანებთან, მეტი ურთიერთობა იმ პირებთან, რომლებიც მეტი პასუხისგებლობის არიან ამ პროცესში ჩართულები, ეს არის ძღოლები, ეს არის ავტოსადგურის თანამშრომლები და ასე შემდეგ. და აი უფრო მეტი მჭიდრო კომუნიკაციით ჩვენ რა თქმა უნდა მინიმუმამდე უნდა შევამციროთ აი ვირუსის გავრცელების საფრთხეები, ისე რომ ადამიანებს მიიღოს შესაძლებლობა თავისუფლად გადაადგილების და მათ არ შეუქმნათ ისეთი პრობლემები, რომელიც ასევე შეიძლება იყოს დაკავშირებული მათ ჯანმრთელობასთან და მათ სიტუაციასთან. კი ბატონო, აუცილებლად მინდა გკითხოთ მატარებელთან დაკავშირებითაც, რკინიგზასთან მიმართებაში. აი ცოტა ხნის უკან გავრცელდა ინფორმაცია, რომ 15 ივნისიდან იხსნება შეზღუდვა მატარებლებთან მიმართებაში, თუმცა ეს არ დაამთხვია ხელისუფლებამ 8 ივნის. როგორ ფიქრობთ, უფრო მეტი რისკები არსებობს მატარებელთან მიმართებაში, ან მეტად საშიშია დაუშვათ ხანგრძლივი დროის გატარება, დაუშვათ სხვა ადამიანების გარემოცვაში, თუ პირიქით მატარებელი ხომ არ იძლევა საშუალებას, რომ რაღაცნაირად უფრო მეტად განტვირთულად იმგზავრონ ადამიანებმა? აი თქვა როგორ უყურებთ ამ საკითხს? თუ შედარებას გავაკეთებთ სიმჭიდროვის კოეფიციენტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა სამწუხაროდ მცირე ზომის საავტომობილო ტრანსპორტო საშუალებებში, როგორც არის მიკროავტობუსი, როგორც არის ეგრეთ წოდებული მინივენები და ასე შემდეგ, რომელიც ძირითად შემთხვევაში გამოყენებულია როგორც საქალაქო შორისო ტრანსპორტი, იქ სიმჭიდროვის კოეფიციენტი ბევრად უფრო მაღალია და საფრთხე ადამიანების ახლო კომუნიკაციის უფრო მეტია. მატარებელთან მიმართებაში ეს მეტნაკლებად დაცულია და შესაძლებელია სხვადასხვა დამცავი საშუალებების გამოყენებით კომუნიკაცია მაქსიმალურად იყოს ადამიანებს შორის დაცული. თუმცა ჩვენ გვაქვს ერთი გაურკვეველი საკითხი. ხელისუფლება აცხადებს, რომ სატრანსპორტო საშუალებებში არ უნდა იყოს გამოყენებული კონდიცირების სისტემა, იმიტომ რომ ხდება ასე ვთქვათ ჰაერწოთოვანი გზით გავრცელება აღნიშნული ვირუსის და ჩვენ მოგვიწევს გარკვეული პერიოდი, ნუ ზაფხული, გავატაროთ სატრანსპორტო საშუალებებში. საუბარია თქო საზოგადოებრივი ტრანსპორტის სახეობებზე, როგორც არის მატარებელი ავტობუსი თუ მიკროავტობუსი, ისე რომ კონდიცირების სისტემა არ იყოს ექსპლუატაციაში და მაქსიმალურად ჰაერი იყოს ასე ვთქვათ მოძრავი. თუმცა ჩვენ გვაქვს პრობლემა ამ შემთხვევაში გარკვეული ტიპის მატარებლებთან მიმართებაში, ეს არის ეგრეთ წოდებული შტადლერის ორსართულიანი მატარებლები, რომლებიც ძირითადი გადამყვანი საშუალებაა განსაკუთრებით თბილისი-ბათუმის მარშრუტზე, სადაც ფაქტიურად კონდიცირების სისტემის გარეშე არის შეუძლებელი ადამიანების ტრანსპორტირება.
ანუ ამ შემთხვევაში ისმის კითხვის ნიშანი თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ხელისუფლება და მეორეს თუ ზოგადად კითხვა არსებობს, ანუ თუ ჰაერწვეთოვანი გზით ხდება აღნიშნული ვირუსის გავრცელება და შეზღუდულია საზოგადოებრივი ტრანსპორტის სახე სხვადასხვა სახეობებში იყოს გამოყენებული კონდიცირების სისტემა, ამ შემთხვევაში ავიამიმოსვლა საერთოდ უნდა შეიზღუდოს, იმიტომ რომ ავია ხომარჩი, საჰაერო ხომარჩი საკმაოდ არის. ხო, ანუ ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს და ამიტომ აუცილებელია ჩვენ ერთის ხმ გავითვალისწინოთ, რა თქმა უნდა, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციები, თუმცა მისი ადაპტაცია რეალურ პირობებში არის აუცილებელი და ამას ჭირდება მეტი ყურადღება, მეტი გაანალიზება და უფრო პრაქტიკ, ანუ ჩვენ ის მსოფლიო ჯანდაცვის რეკომენდაციები უნდა ვაქციოთ პრაქტიკულ ანუ ესე ვთქვათ ღონისძიებებად და არა უბრალოდ რომ ეს რეკომენდაცია გადმოვაქართულოთ და გავავრცელოთ და ამით ძალიან ბევრ ადამიანს შეუქმნა პრობლემა, მაშინ როცა ეს პრობლემა რეალურად არ პასუხობს იმ გამოწვევებს და გამოწვევების შემდგას გვაქვს. კი ბატონო, და ბოლო კითხვას დაგესვან ბატონოს, შეგიძლიათ მცირედად უპასუხოთ, მაგრამ ძალიან საინტერესოა თქვენი მოსაზრება ამ შემთხვევაში. ზოგადად როგორ ფიქრობთ, აი ამ პანდემიამ რამდენად გამოაჩინა, გამოავლინა ტრანსპორტის პრობლემატიკა, საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემატიკა ქვეყანაში და ხომ არ არის დრო რა თქმა უნდა ყოველთვის იყო, თუმცა ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ვანია, მე ვფიქრობ და თქვენი აზრი რა როგორია ამ შემთხვევაში, რომ ხელისუფლებამ რაღაცნაირად რადიკალურად იმუშაოს ან მიიღოს ზომები ტრანსპორტის პოლიტიკასთან დაკავშირებით. დიახა, ჩვენ მუდმივად ვადვოკატირებთ ამ საკითხს, ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია წლებია, რომ ტრანსპორტი არის სახეობა, რომელიც პირდაპირ პროპორციულად დაკავშირებულია ქვეყნის განვითარების დონესთან. ანუ თუ როგორია ქვეყანაში საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ზოგადად სატრანსპორტო სისტემის განვითარების დონე, ისეთია ქვეყნის განვითარების დონეც. ანუ შეუძლებელია ჩვენ ქონდეს ამბიცია ტურიზმის განვითარებაზე, შეუძლებელია შექმნას ამბიცია ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე და ქვეყანაში ისეთ მდგომარეობაში იმყოფებოდეს ტრანსპორტის მნიშვნელოვანი განსაკუთრებით საქალაქთა შორისო ტრანსპორტის სახეობა, რომელიც ყოველთვის არის გადაცნობილი, რომ არ შეესაბამება დღევანდელი ქვეყნის ზოგადად განვითარების დონესაც კი და საუბარია უკვე მაღალი განვითარების და ევროპული სტანდარტის ქვეყნებთან შედარებით, აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ყოველთვის იყო პრობლემა, ყველა ხელისუფლების პრობლემა იყო ის, რომ ტრანსპორტის მიმართულება არ იყო პრიორიტეტული, იყო თვითდინებაზე მიშვებული, რამაც მოქცა ის შედეგები, რომელიც არის დღეს ამ სექტორში და აუცილებელია ეს მაგალითიც იყოს გათვალისწინებული სხვადასხვა პოლიტიკური ძალებისთვის, ის ადამიანებისთვის, რომლებიც სახელმწიფო პოლიტიკას განსაზღვრავენ, რომ ტრანსპორტის პოლიტიკა იყოს ერთ-ერთი პრიორიტეტული ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ტრანსპორტის განვითარების გარეშე შეუძლებელია ჩვენ მივახციოთ იმ მიზნებს, რა მიზნებიც აქ სახელმწიფოს ღიად დასახული. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვასა იმისთვის, რომ გვერთვებოდით დღევანდელ ეთერში. მადლობა თქვენ, წარმატებებს გისურვებთ. ასევე გისურვებთ წარმატებებს, მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ჰაბჯორჯიას აღმასრულებელი დირექტორი ბატონო ვასაურუშაძე.